გამარჯობა ჩემო მეგობრებო, მოგესალმებით და მე დღეს წარმოგიდგენთ ვიდეოს Minecraft-ზე, ამჯერად survival-ზე და მარტო, ანუ ახლა მე ვთამაშობ სოლო თამაშს და survival-ზე ვთამაშობ, მეგობრებო. იმიტომ რომ ეს თითქმის ყველა იღებს ესე, ვინც Minecraft-ს თამაშობს თავიანთ survival-ზე და ეხლა მეც ვიღებ რა. ეს საწოლი წეღან მოვიპოვე, სანამ თქვენ იქნებოდით. კაი, ეს მაქვს. სანამ ვიდეოს გადავიღებდი, მინდა გითხრათ, რომ ეს საწოლი იქამდე მოვიპოვე, აი ბევრი ცხრები არიან და მოვკალეთ ამ ცხრები. მოვიპოვოთ ეხლა ხეები და ამჯერად ვაკეთებთ დადგას, რომ შემდეგ გავაკეთოთ სული. ასე, ეს დადგას წახნით აქ დავდგათ. არა შენი. ესე და შემდეგ ესეც ესე გავაკეთოთ. სულები გავაკეთოთ ჯერჯერობით ხის და შემდეგ აი სხვა სულებსაც გავაკეთებთ. არა, ამას აქეთ დავდგა, მოდი ჯობია. და ეხლა მე ჯერ მოვიპოვებ ხეებს, რომ ავაშენო სახლი და შემდეგ დასწინებელი რომ ისევ გავათენო. დიახ. მეგობრებო, ჩემო ძვირფასებო და ჩემო კარგებო. მინდა გითხრათ, რომ აი აქტიურობ ძალიან, მაგრამ აი ახალ-ახალ ვიდეოებს რო დებ ხოლმე ძალიან იშვიათად ნახულობს და აი ძალიან ის მინდა რა, აი ხედავთ, რომ აი ბევრნი სხვები თავიდან, ანუ მე არ ვიცი არაფერს არ ვეუბნები, მაგრამ აი ბევრნი არიან ისეთები, რომლებიც აი 1000 ერთხელ ვიდეოებს, აი მე არ ვთაგავ, მაგრამ აი ვთქვათ, ჯემს ვიდეოს ჯორჯიან ავიღოთ, ხო? აი ეგენი ხო იშვიათად დებენ ძალიან ვიდეოებს და მე კიდე თითქმის აი ყოველ დღე ვდებ და აი დღეში ვიღებ 1-5 ვიდეოს და ვცდილობ, რომ წაგახალისოთ და თხოვთ რა, რომ გააბაძროთ ჩემი არხი და ეხლა დაკრაკული ის უნდა იმას ქნა, ბანდიკამი უნდა დავკრაკო, ჯერ 10 წუთიანზე მეც ვერ ვიღებ და რო დავკრაკავ, შემდეგ 10 წუთიანებს და დიდებსაც გადავიღებ, მაგრამ ამაზე სრულიად არ არის პრობლემა, 10 წუთიანებს გადავიღებ და შემდეგ ეპიზოდებად დავყოფ. დიახ. და ჩემი ასევე ფავორიტი არხია ჯორჯიან პლუს გეიმერს, რომელმაც ჯერ გამოუცდელია ცოტა, მაგ ჩემი ძმა კაცია, მაგის არხის მფლობელი და ჯერ გამოუცდელია, მაგრამ არა უშავს. პირველი ვიდეოა მაგის, ჯერ პირველი ორი ვიდეო და მარტოაც რაღაცეები აქვს გამოსაცდელი, მაგრამ ყველა გამოსწორებს ყველაფერს. ყველა ეგრე ვიყავით. ის დიდებული ირაკლი გამერიც კი, რომელსაც 11,000 გამოწერა აქვს. მეგობრებო, მე 30 გამოწერაზეც კი აი ძალიან გახარებული ვიქნები, გინდა 20 გამოწერაზე, ძალიან მინდა პროსტო რა, რომ თქვენი მხარდაჭერა მინდა, რომ უფრო კაი ვიდეოები გადავიღო. და მე მინდა გითხრათ, აი ყოველ დღე ვიღებ ვიდეოს. ყოველ დღე. აი რამდენიმე დღეა, რომელსაც ამცალია და ვერ ვიღებ უბრალოდ. ვცდილობ, რომ ყოველთვის თქვენთან ვიყო და ერთად გავერთოთ. ხეებს 64 ძალამ ხეს მოვიპოვებ, რომ შემდეგ სახლი ავაშენო ნორმალური საკაიფო კაი სახლი. ეს ასე. და ბანებს 64-საც ავაგროვებ რა. აუ, ესეც სისულე რაღაცეები ამჭირდება რა. აა, ცული მიტყდება. ონლაინის მაქვს დადებული, 9 ვიდეო მაქვს გადაღებული ონლაინზე, 5 ლუკასთან ერთად, 4 ზაურისთან ერთად. მაგრამ მეგობრებო, მე მინდა გითხრათ, რომ ის სერვერები, რომელზეც ვიღებდი, კიდევ უნდა გადამეღო, მაგრამ გაუქმდა ორივე რატომღაც არ ვიცი. რატომ? არ და ჩემი გაკეთებულია. ერთზე არ ვიხდიდი ფულს, სერვერ პროდან გადავიღე, მაგრამ არ ვიცი რა. ჰოსტინგიც კარგი იყო, მაგრამ არ ვიცი რატო გაუქმდა. საერთოდ არ ვიცი რა. ანუ ჰოსტინგი კარგი არ იყო, უბრალოდ მე უნდა სერვერ პროდან როდესაც ვაკეთებდი, ის უნდა ამეღო, უნდა ჩამერიცხავ მაგაზე Steam-დან ფული და უნდა იმას მექნა, რა ქვია. შემდეგ მაგის მიხედვით უნდა გადამეღო ისა. გადამეღო მეტი კაცო. უნდა გამეკეთებინა ფასიანი სერვერი, რომელიც არ გაიჩვენებოდა, მაგრამ სანამ მე გადავიღე, უფასო სერვერები ყოველ 1 საათში ითიშება, ანუ ექსპირი ეძლევა ლოადინგი და შემდგომში უკვე სანამ მე ფულს გადავიხდიდი, ცოტა ხანი თამაშობდი ნახევარ საათი და სანამ მე ფულს გადავიხდიდი, სანამ აპარატთან მივედი, რომ ვნახე უკვე სერვერი აღარ იყო. მაგრამ შევეცდები კიდე რომ ახალი სერვერი გავუშვი. ჯერ არ კეთდება, უბრალოდ ახლა რა ხან გაუქმდა, დიდი ხანი არ კეთდება ეხლა და მე გავაკეთებ ნამდვილად ვეცდები. კაროჩე, ეხლა ჩვენ ვაშენებთ სახლს. პატარა და ლამაზ სახლს. აუ რა ეს ბალახები, ნაყოფები, რაში მჭირდება კი, მაგრამ აქ რო არის გამოჭემული და გადმოჭემული და გადაჭემული. აუ! მე ვერ შევშლის. ღამდება ეხლა და ვეღარაფერს ვეღარ მოვასწრებ. საწოლი ხო უნდა დავდგარო, დავიძინო, სანამ მოსტრები მოვლენ. და ჩემი პარტნიორი არხი, რომელსაც წეღარას ვაგიყვებე, ჩემი საუკეთესო მეგობრის არხია თქო. ანუ ისა იმასაც ეგრე აქვს, ჯერ არ აქვს დაკრაკული მაიკის ბანიკამი და ისიც იღებს ვიდეოებს. შედით მოუწონეთ არხი. ყველა ეგრეა საერთოდ, როდესაც მის არხს იწონებთ, შემდგომში უკვე ის უფრო განაახლებს თავის ვიდეოებს და რა ვიცი. ძალიან კარგია. თუ 25 გამოწერაზე მაინც ავალთ ჩვენ უკვე აი უფრო სერიოზულ თამაშებზე გადავიღებთ რა, ვიცოდეთ ისე. მაგრამ Minecraft-ი ძალიან მოთხოვნადი თამაშია და პლუს მაგიტომაც ვიღებთ. Minecraft-ი არის აი ძალიან მოთხოვნადი თამაში რა. ბევრი ითხოვდა ამას კომენტარებშიც. Minecraft-ი და რაღაც. ეხლა თქვენ შეიძლება იფიქროთ მეგობრებო, რომ აი ცოტა ნახვები აქვს და არ გვინდა და გამოწერა, 6 გამოწერა მაქვს მე. ჩემ მეგობარს აქვს ჯერჯერობით 1 გამოწერა, იმიტომ რომ აი დღეს შექმნა ეგ არხი. დიდი ხანია შექმნილი აქვს, მაგრამ აი ერთი რამდენიმე თვეა, მაგრამ ეს აქვს, რა ქვია, სახელი აქვს, დღეს გადაარქვა სახელი და დღეს დაიწყო ვიდეოების გადაღება. მინდა გითხრათ, რომ ის დღეს სკოლაში არ ყოფილა და აი მთელი დღე ეწვალებოდა, რომ რაღაც ნორმალური ვიდეო გამოსვლიყო და რაც შეძლო გააკეთა რა ეხლა და თუ ნახავთ მის ვიდეოებს, ნუ და ნუ იმას შვებით. ნუ არ ისეთ რაღაც არ უთხრათ, რომ ეწყინოს. ან ცუდი ვიდეოა, ყველა ეგრეა თავიდან. ირაკლი გეიმერიც ეგრე იყო, სხვა შორის თავიდან რო გამოწერაზე იყო, რომელიც ეხლა ყველაზე ცნობილი გეიმერია ქართველებიდან. 11,000 გამოწერა აქვს და ასევე გიორგი შვილაშვილიც. ეგენი არიან აი ჩემი აი ფავორიტები, ძალიან მომწონან ეგენი, აი მაგარი კაცები არიან გიორგი შვილაშვილი და ირაკლი გეიმერი. მაგათი ვიდეოების ყურებითაც მაგარა ვერთობი ექსტრემალური რბოლებით და თქვენც უყურეთ, მაგრამ ასევე ჩემ არხსაც. ვცდილობ ეხლა რომ ეს არხი გავაბაზრო და როდესაც ამ ვიდეოს ნახავთ, კარგად დაიმახსოვრეთ ჩემი სიტყვები, რომ აი თუ ავალ 25 გამოწერაზე მაინც, ან 20 გამოწერაზე ძალიან ძლივად ვარ თანახმა, რომ აი ძალიან მაგარ ვიდეოებს დავდებ, აი გაერთობით ძალიან დამიჯერეთ რა. გაბაზრება უნდა, თორე 28 ვიდეოზე ვარ მგონი უკვე და აი წესით უნდა მქონდეს მე ბევრი გამოწერა და ჩემ მეგობარს, მაგრამ ასე ადვილად არ გროვდება გამოწერა და რას იზავ. ცუდია, ცუდი. ბევრი მაგარი კაცია და აი მიხვდება რა, რასაც ვიძახი. ზოგმა შეიძლება ის თქვას, რომ აუ ეს ვინა რაღაცა, მაგრამ მე მაგებს არ ვაქცევ ყურადღებას, გავატარებ რომ თქვან არ მაინტერესებს ფეხებზე მიდე საერთოდ რომ ისეთ ბოდიში ამ სიტყვებისთვის, მაგრამ აი ეგრე ვარ უბრალოდ და მოკლედ გამოიწერეთ ჩემი არხი. ეხლა გავამალე 10 წუთი და გამოვთავ და გავაგრძელებ ვიდეოს დაღებას ახლიდან. მოგეხსენებათ დაკრაკული ანუ ჩემ Minecraft. ჰა, დაზგაში გავაკეთოთ ეხლა კარები. ლამაზი კარები, ლამაზი ხეებითაც გვაქვს გაკეთებული და 1 2 3 და აქ გავაკეთებთ და ზემოთაც აქ და ზემოთაც 1 2 3 გამოვაკაკარას. კაკარას. раз, два, три. ზევით 2 გამოდის. არ აქვს, არ აქვს, არ აქვს. კიდევ თუ არ აქვს. ორ სართულად დავყოფ რა. ლამაზი გამო. ლამაზი კი არა, უფრო დიდი ის გამო. კაროჩე, ეხლა ჩვენ გავაკეთოთ ეს წერაქვი გავაკეთოთ. შინ. და ეს გადავაგდოთ, იმიტომ რომ აქ შეიძლება საერთოდ ეს თესლი თუ რაღაც. ჩავიდეთ მიწის ქვეშ. აი, ქვებო, სადა ხართ, აბა? გამოჩდით ახლა. 9 ცალი თუ 8 ცალი გვჭირდება ისა, მაგრამ მაინც ზედმეტ 1 10 ცალს მოვიპოვებ რა. რეხის ქვას. ნუ უბრალოდ ღუმელისთვის ჩავადი, თორე ისე იყოს თქვა ძირითადად. და მეგობრებო, უკვე გადის 10 წუთი და მე ამ ვიდეოში დაგემშვიდობები და გავაგრძელებ მეორე ეპიზოდს.